სალამ. დღე 33 წონის მატების და დღეს დასვენების დღე მაქვს, თუმცა ჯიმში მაინც მივდივარ ახლა ძმაკაცის გამო. დილის 15 საათია მე მგონი დილის რა უკვე შუა დღის. და სიმართლე გითხრათ ახლა რა მოხდა? ორ წამი დავდო ეს ტელეფონი აქ. კარგი. ხო, ნუ რა მოხდა დღეს? ნუ დღეს დიდი არაფერი არ მომხდარა. საჭმელი გავიკეთე, შევჭამე რაღაცეები, ნუ კატლეტები არ იყო სახლში. და ამის გამო არ მეჭამია რა დედაჩემს ველოდები ხო. ამაზე დიდი ხანი შეჩერება რაც მინდოდა, არ ვიცოდი, მაგრამ ნუ რავი, რას ვიზამთ. ხო. რას ვაკეთებდი ამ დროის განმავლობაში? ლეგოები ვთამაშობდი, ნუ ჩემი ძველი ლეგოები გავიხსენე, ბავშვობიდან მიყვარს ხოლმე ლეგოების აწყობა და ერთი 9 წლის წინანდელი ლეგოები ამოვიტანე პარკიდან და რაღაცების აწყობა დავიწყე რა. ნუ აწყობა რა, უფრო კოლექციის მსგავსი სტენდის შექმნა მინდოდა რა, რითაც რაღაცით გავალამაზებდი. აი ხო ეს ავაშენე. მოკლედ, აქ ვენომის თავია მოჭრილი. ეგ რკინის კაცის ჩაფხუტი, აქ უსასრულობის ომის ქვები. ძალიან ბევრი რკინის კაცი მყავს, სიმართლე გითხრათ, უბრალოდ ოთხი რკინის კაცი რატომ მყავდა არ ვიცოდი. ეს უახლესი მოდელი რო არის რკინის კაცის. ეს არ ვიცი ვაფშე საიდან ვიშოვე, აღარ მახსოვს. ეს თორის ჩაქუჩი დაკარგული მქონდა და ცალი ხელი, იმიტომ რაღაცა დავაჭირე. მაღლად ჩამოცმულია თანოსის თავი. აქ სპაიდერმენია, ოღონდ მიდი ფოკუსი რატო არ უკეთდება, ჰა. ესეც დაძველებულია რაღაცეები, მარკები უკვე მოშორებულია. ქსელის მაგივრად დავაჭირე ვენომის რაღაც ნაწილი, ვითომ ქსელს უშვებს სიმბიოტის. აქ არ ისა კაპიტანი ამერიკის მოდელი. ცოტა მახინჯი ფიგურა იყო, მაგრამ რაც არის არის. თავისი ფარით, რა თქმა უნდა. ეს ჰალკი, მაგრამ ჰალკის მეტი ყველაფერია. <laughs> ანუ ყველა გრიმი რაც ქონდა წასმული პრესების წინ ესენი მოჭრილი აქვს, მოჭრილია, მოშორებული აქვს. აქ მწვანე, ეს მწვანე კი არა, შავი პანტერა. ხელები დაკარგული მქონდა, ამიტომაც რაღაცა თეთრი ისინი გავუკეთე. არ ვიცი ეგ საიდან მოვიტანე. მეორე ხელი კიდე მოჭრილია, მავითო უკანა აქვს რა. ხო. აქ ვითომ ამას იცავენ რა და ამის აღება უნდათ. ხო, ეს დოქტორ სტრენჯი კი აღარ გამომრჩა. ნუ ხო. ნუ ხო, ვიცი რომ ნერდობა ჰობები მაქვს, მაგრამ მამშვიდებს რა, შემიძლია რამდენიმე საათი ისე ვიჯდე და რაღაცები ვაწყო, რომ დროს საერთოდ ვერ ვგრძნობდე რა. მაგ დროში კარგი არის ხოლმე პოდკასტის ჩართვა ან რამის და თან რო უსმენო რა. თან რაღაცას რო უსმენ და რო აწყობ, ჩემ მიერ უფრო უკეთესი არის. ხო, კიდე აქ რამდენიმე ლეგოს ნაწილი კიდე მაქვს. ახლა მიმოფანტული პროსტა. მე ავაწყობ ამას ცოტ-ცოტათი. ახლა რაზე ვმუშაობ, მაგას გაჩვენებთ. ხო, ანუ ახლა ვმუშაობ, ანუ სუპერმენის მაგარით ისა ფიგურა მაქვს ძალიან და ვმუშაობ, რომ აი ეს მანქანა რაცაა რა, რაღაც მანქანას ავაწყობ და ხელში დავაჭირო, მაგრამ თან ისეთი მძიმეც არ უნდა იყოს, რომ გაუვარდეს. ორ წამი დავაკავებ ახლა ხელში და განახებ. აი ნახეთ. ფრთხილად უნდა ვიყო, იმიტომ რომ სიმძიმის ძალა თუ შეიცვალა, შეიძლება გადამიყირავდეს. აი. ნუ თავისუფლად მინდოდა ჩვეულებრივ მანქანის დაკავება ამისთვის, მაგრამ ხო იცით ლეგოს ფიგურები როგორია, ანუ არ დაიკავებს, ამიტომაც აი ესეთი რაღაცა ის შექმნა მომიწია, რომელსაც ჯერ კიდევ ვხვეწავ და დიდი იმედი მაქვს, რომ მე რაღაცა ლამაზი გამომივა რა. ხო, აქ ბეტმენის ძველი ფიგურა მაქვს, რომელიც არ ვიცი სად ვიყიდე, ძველ დროს ძალიან ცუდი ფიგურა არის. რაღაცა ნაწილებით შევავსე მერე. ხო, კიდე აქ მაქვს ძველი ნინძაგოს ფიგურები, ეს სენსეი და სადაა ლუი გარმადონი? აი აგერაა. ხო. არ ვიცი ამას საერთოდ რატო გაჩვენებ. და რავი რა. ვფიქრობ ცოტა საინტერესო იყო. ახლა კიდე ძმაკაცთან უნდა გავიქცე, იმიტომ რომ უკვე მწერს. და ხო, თუ ჯიმში რამე საინტერესო გავაკეთე, მაგას გაჩვენებთ აუცილებლად. ხო, კიდე დღეს ნახე რა მაგარი ფიტში ჩავიცვი. თეთრი შარვალი და შავი გრძელი ისა. იმის ფიტში ვარ, რა ქვია იმას? გორო. One Punch Man-ს ვინც უყურებს, ან ვინც კითხულობს, გეცოდინებათ. ნუ ხო, ვფიქრობ, რავი, ნორმალური ფიტია ალბათ. ჩემი რა ქვია იმას, კამერა ძალიან ცუდად იღებს, მაგრამ ვფიქრობ,. არა უშავს რა. პროსტა ვერ გადავწყვიტე რა, ანუ ეს შიგნით მქონდეს ჩატანებული თუ გარეთ გადმოვიტანო, ანუ მას შავი ტანსაცმელი, იმიტომ არ მომწონს, რომ ერთ 5 კილო კუნთის მასას აქრობს. მოვდივარ ახლა ჯიმიდან და ხო რა, ცოტა დავიღალეთ ახლა მაგასთან ერთად ვიჯექით და იმას ვჭამდით, რა ქვია, მიწის თხელს, ხო. ახლა ავალ სახლში, დიდი ალბათობით, რასაც ვძამე არის პირველი წამოვწვევი. მე თუ დედაჩემი მოსული იქნება უკვე, რაც არის რითი დარწმუნებული ვარ 99%-ით. ექნება უაჭველი მოტანილი კატლეტები რა, ანუ საჭმელი მაგას მაქვს ხოლმე. ხო და კატლეტებს შევიწვევ და მერე საღამოსკენ ცოტა იმას გავიკეთებ, პანკეიქებს და მერე რა თქმა უნდა ვწესწავლებ და ეგა. სალამი, მოკლედ ახლა დილის 8 საათია. ბიჭო, რას გავაკეთე? და ესენი აგერ ტენისს ვარჯიშობენ. და რა თქმა უნდა მეც ვარჯიშობ. გამოგაჩინა ვიდეოში? კარგი. კაი. ძმები საშილად ხო დაიკიდეთ. Man, where the fuck is Mario Judah? წამოვედი ახლა სახლში და იმედია ეს კლიპები მოგეწონათ, რომელიც გადავიღე. ნუ რამდენიმე კლიპი კიდე არ გადაგვიღია, იმიტომ რომ დაიღალა ჩემი ძმა გაციც. შეიძლება გულში მაგინებს კიდეც. ნუ ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ ხო. ახლა გადაღლილი ვარ. ვისვენებ, მაგრამ მაინც ცოტა მეძინება უკვე ძილის დროს მოვიდა ჩემთვის. სახეზეც გამაყრელი, რა თქმა უნდა, იმედია ხვალ გამევა უკვე. დღეს რძეს დავლევ, კატლეტები ვჭამე უკვე, კრეატინს მივიღებ და ნუ ხო, ვფიქრობ დღესისთვის სულ ეს იყო და შევხვდებით ხვალ, უბრალოდ ერთ ზეგ. ნახვამდის. ხო კიდე. ჯერ არ გახვიდეთ. ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ლაიქით 10-ს რა თქმა უნდა დაალაიქეთ. თუ ეგ დაგეზარებათ გამოწერა მაინც არ დაგავიწყდეთ. ხო, ახლა კიდე მართლა ნახვამდის..